ბიჭო, შენ ამას? ბარო, რამეა? ძულივს არ მოგაგენი ბიჭო, რა შობი, რა ხარ? ისა, პატარა ხარ, ის. სად მომაგენე, შენ პატარა, შენ რომ მომჭვეს ხო? რაღაც დავიბერე რაღაცა ხო? სად მომაგენე, სად იყავ, შენ გამაგენე? კაროჩე გაბია გეტყვი სიმონ აქანე რა მაქვს დასამალი შენთან ძალიან ძმა ხარ ძამია ბიჭო. კაროჩე პასილოგში ბიჭები დავსხედი, ჯოკერს ვთამაშობდით ხო ხვდები გაბია ხო და მეოთხე კაცი მიკვაკლდა ბიჭო. ხო და მეთქი რაღაც სხვა ვათამაშო, ჩემი გაბია აქ ჩემი ძმა მეთქი ბიჭო და დაგიწყე მოძებნა ბიჭო. ყველგან ვიყავი ბიჭო, ლოგიკურები რომ მოვწერე მერე ალოგიკურებზე გედევიდი და ალოგიკურებზე ქეგიპოვი აქანა გაბია ბიჭო. აბა შენ ბიჭო, შენ მე გადამრევი, კაცი კი არა შენ ხარ გუგლის რო. მომისმინე ხა იქნება გამაყვანი ხო, ხე ქორწილში მაგვიანდი და ტანსაცმელები არა მაქვს. ბიჭო, ის ძალიან რაღაცას ფრჩხილები და რაღაცებიო მიშლის ნერვი ქორწილში? ხო, ტანსაცმელები არა მაქვს. მერე თლატი წახვალ ბიჭო ქორწილში გაბია მადანა შენ რო კი ყვართ ისე? აი, დაწყნარდი, თლატი ტარზანი ხო არა ვარ. წადი ხო და მე იტარე ლუგის ფოთოლი და იქ არც უკი, რო იყო კლასიკურად მაინც. კაროჩე გაბია ნაბიჯი მოდი აგერ სიმონ. კაროჩე სამი-ოთხი წუთი თუ გაქვს სიმონ გაბია აქანე მაგარ ზმანებს ჩაგაცმევ ბიჭო. კაი კაი შმოტკებს. და იქნება სამი წუთი მინდა თლა გაბია. გონია, ჩაცმას რაღაცა ქერი. როგორ ბიჭო მიდი, მიდი,.